საქართველოს ყველაზე ტიტულოვანი ქალთა საფეხბურთო კლუბ ლანჩხუთის გენერალური სპონსორი და სუფთავების ტექნიკის მწარმოებელი კომპანია კერხერი გახდა. მხარეებს შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში კერხერი მთელი წლის განმავლობაში კლუბის ფინანსურ მხარდაჭერას და წარმატებული სეზონისათვის ყველა საჭირო პირობის შექმნას უზრუნველყოფს. Უფრო მეტს, ქალთა საფეხბურთო კლუბ ლანჩხუთსა და კერხერს შორის დაწყებული თანამშრომლობის შესახებ ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. Დასუფთავების ტექნიკის მწარმოებელი მსოფლიოს უმსხვილესი კომპანია კერხერი საქართველოს ყველაზე ტიტულოვანი ქალთა საფეხბურთო კლუბ ლანჩხუთის გენერალური სპონსორი გახდა. მხარეებს შორის გაფორმებული მემორანდუმი გერმანული კომპანიის მიერ საფეხბურთო კლუბის ფინანსურ მხარდაჭერასა და ფეხბურთელებისთვის შესაფერისი სავარჯიშო პირობების შექმნას ითვალისწინებს. Ეს ემსახურება ერთ რამეს, რომ მისცეთ მოტივაცია ჩვენს ახალგაზრდა თაობას, განსაკუთრებით ქალბატონებს, შეუქმნათ ღირსეული პირობები და ის პირობები, რომელიც ნამდვილად დაეხმარება მათ წინსვლაში, შეუქმნათ ისეთი სასპონსორო პაკეტი, რომელიც ნამდვილად მისცემს მოტივაციას არამარტო ქალთა ნაკრებს ლანჩხუთში, არამედ მთელ საქართველოში. Да, ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ ამ მხარდაჭერას გავაგრძელებთ. Ეს ძალიან დიდი მოტივია, არამარტო ჩვენთვის, ზოგადად ქალთა ფეხბურთისთვის, იმიტომ რომ დღეს ქალთა ფეხბურთს ჭირდება მხარდაჭერა, ჭირდება განვითარება და ჩემი თხოვნა იქნება ის, რომ ყველა ორგანიზაცია მიბაძოს ამ სრულ ორგანიზაციასაც კერხერი ქვია და დაუდგენ ქართულ სპორტს გვერდით. ჩვენ რაც შეგვეძლება, ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ წარმატებას მივაღწიოთ და ვასახელოთ ჩვენი სპონსორი. Საფეხბურთო კლუბ ლანჩხუთთან დაწყებული თანამშრომლობით კერხერი ადასტურებს მზადყოფნას ხელი შეუწყოს ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას, გენდერული თანასწორობის პრინციპების გაძლიერებასა და ქალთა ფეხბურთის განვითარებას. განსაკუთრებით რეგიონებში, მემორანდუმის ფარგლებში კომპანია მთელი წლის განმავლობაში კლუბის სრულფასოვანი მომზადებისა და წარმატებული სეზონისთვის ყველა პირობის შექმნას უზრუნველყოფს. Клиент гудистус кинеба ძალიან დიდი мотивация, რადგან მოგახსენებათ სპორტში და არამატო სპორტში მნიშვნელოვანია, როდესაც გვერდით გიდგას ძლიერი სპონსორი, ორმაგი мотивация და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეს мотивация გავზარდოთ და თქვენი მხრიდანაც უფრო დიდი დაინტერესება იყოს და ჩვენი საქმეც შევასრულოთ ისე როგორც საჭიროა. Арачуулебривия, имис нахва ту рамдени адамიანი დგას ჩვენს უკან და მხარს გვიჭერს. Рац უფრო მეტი ადამიანი მოვა და უყურებს ჩვენს თამაშებს, მით უფრო ამაღლდება ჩვენი мотиваცია. ვაპირებთ, რომ კიდევ უფრო ძლიერად ვითამაშოთ და რაც შეიძლება მეტი თამაში მოვიგოთ. ჩვენ ნამდვილად შეგვიძლია კვლავ გავხდეთ ჩემპიონები. ლანჩხუთის საფეხბურთო კლუბი ქვეყნის სამგზის ჩემპიონი, თასის ორგზის მფლობელი და ერთადერთი ქართული კლუბია, რომელმაც უეფას ჩემპიონთა ლიგის ფინალურ ეტაპზე ასპარეზობა შეძლო. როგორც მისი წარმომადგენლები განმარტავენ, საერთაშორისო კომპანიის მხარდაჭერა საფეხბურთო კლუბის მეტად სტაბილურობას უზრუნველყოფს და მათ სპორტული მიზნების მიღწევაში დაეხმარება.